Summertime, but my wrist be slow. Hollywood is ახალ დღეს საინტერესო სახეა. ხშირად ჩნდება წითელ ხალიჩებზე და ყურადღებას იპყრობს. ბევრმა არ იცის, რომ ქართველია, თუმცა თავად საკუთარ წარმომავლობას მუდამ ხას უსვამს. ბერა ივანიშვილს ყოველთვის და ყველგან განეხილავენ. Ქართველი მომღერლის, მუსიკოსის და კომპოზიტორის პირველმა სინგლმა Favorite Things მსმენელისგან მოწონება მალევე დაიმსახურა. მას შემდეგ ბერა მსმენელს არაერთი ახალი სიმღერა და მუსიკალური ვიდეო შესთავაზა. ის ამერიკაში მოღვაწეობს, თუმცა არასოდეს ავიწყდება, რომ ქართულ მსმენელს თავისი რეპერტუარი გააცნოს. ბერა საქართველოში უამრავი ფანი ჰყავს, რაც 2003 წელს მისმა რიგით მეორე მუსიკალურმა ტურნემ ჩვენ ვართ საქართველო კიდევ ერთხელ დაამტკიცა. მომღერალმა რამდენიმე კვირის წინ ახალი მუსიკალური კლიპი Untouchable შესთავაზა თაყვანის მცემლებს, რომელიც რადიო Fortuna Plus-ის ეთერით მოისმინა ქართველმა მსმენელმა. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა კი ბერასთან ახალი სინგლის დეტალებსა და მის პირად ცხოვრებაზე ინტერვიუ ჩაწერა. კარგად ვარ, ბედნიერი ვარ ჩემმა ბოლო სიმღერამ, რომელსაც ასევე ვიდეოკლიპი აქვს Untouchable. დადებითობისკენ ძალიან შეცვალა ჩემი კარიერა, ჩემი ცხოვრება ზოგადად. ძალიან კარგად განვითარდა, რაც შეეხება ჩემს პირად ცხოვრებას, სპორტულ ფორმას ვინარჩუნებ, ყოველდღიურად ვარჯიშობ. ახლა საქართველოში ვარ, ბოლო ხანი, ანუ ჩემ ოჯახთან ვახერხებ დროის გატარებას, ჩემს პატარა ძმასთან, ჩემს მშობლებთან. ასე რომ ბედნიერი ვარ, კარგად ვარ, ყველაფერი კარგად მიდის ჩემს ცხოვრებაში. მუსიკოსი მის ახალ ნამუშევარზე დიდი იმედებს ამყარებს. ტრეკის მიხედვით გადაღებულ კლიპს YouTube-ზე 4 მილიონზე მეტი ნახვა აქვს, ხოლო გერმანიის, ავსტრიის, ნიდერლანდებისა და ლათინური ამერიკის ქვეყნების რადიოსადგურების ჩარტებში სინგლი აქტიურად ტრიალებს. მომღერლის თქმით, ამ სიმღერამ მისი კარიერა უკეთესობისკენ რადიკალურად შეცვალა, რადგან მან ბევრი პარტნიორი კომპანიის დიდი ინტერესი გამოიწვია. მისი პარტნიორობა ამ ნამუშევართან დაკავშირებით Universal Music Group-თანაც დაანონსდა. ელი ჩემი გეგმები ამ ეტაპზე ამ სიმღერაზე აწყობილი და ვაპირებ, რომ ბოლომდე მივყვე, ასე ვთქვათ, ამ სიმღერას მხარი დაუჭირო იმ რადიო იმ მედია საშუალებებთან, რომლებიც ამ სიმღერას ხარს უჭერენ, თუნდაც საზღვარგარეთ მივიდე ინტერვიუ, მივცე აკუსტიკური ვერსია, მიმღერო ვთქვათ ექსკლუზივად მათთვის და ასე შემდეგ. როგორც ხდება ხოლმე საერთოდ სიმღერის გავითარება საერთაშორისო ბაზარზე, საკმაოდ დიდი დრო უნდა, დიდი ხანგრძლივი პროცესია, ანუ 6 თვიდან შეიძლება 2 წლამდე დაჭირდეს სიმღერას, რომ რეალურად მისი მაქსიმალური პოტენციალი გამოიღოს სიმღერა. ბერა უახლოეს მომავალში ევროპულ პრომოსაც გეგმავს, რომელიც არაერთ ქვეყანაში მისი ნამუშევრის პოპულარიზაციას გულისხმობს. იქნება ის სხვადასხვა რადიოებში სტუმრობა თუ ეთერის მეშვეობით სიმღერის ლაივ შესრულება. ამ მიზნით მომღერლის ვიზიტი ბელგიაში, საფრანგეთსა და ჰოლანდიაში იგეგმება. ეს ჩემი მუსიკა წამოყავს, იქ ვიქნებ პრინციპში. ახლა ევროპულ პრომოს გეგმა ბელგია, საფრანგეთი, ჰოლანდი, ახლა სხვადასხვა უნივერსალთან ხელი მოვაწერე კონტრაქტს რამოდენიმე დღის წინ, დაიმატა ტერიტორიები გერმანიის, ჰოლანდიის და შვეიცარიის სახით და პრომოს აქტიურად ევროპაშიც ვაპირებ, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარია ჩემთვის ევროპაც. პრინციპში ჩვენ ევროპელები ვართ და ჩემი მუსიკა, ჩემი აზრით, არა მხოლოდ ამერიკისთვის, არამედ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს მსოფლიოსთვისაც არის. რაც შეეხება მომღერლის პირად ცხოვრებას, ამბობს, რომ ამ კუთხით არაფერი საინტერესო არ ხდება და მთელ ყურადღებას მხოლოდ საქმეს უთმობს. ბერას ოცნებაა მისმა შემოქმედებამ გრემის ჯილდო დაიმსახუროს. თავად მომღერალი გრემის კომიტეტის წევრია და რამდენიმე კატეგორიაში ხმის მიცემას შეუძლია. იმედებს ამყარებ, ყოველ შემთხვევაში ჯერ ადრე ამაზე საუბარი, თუმცა სინგლი უნდა გამოუშვა მარტამდე, რომ გრემის გრაფიკში ჩაჯდე. დეკემბერში ცხადდება, ანუ ნომინატებს აცხადებენ დეკემბერში. შემდეგ კი თვითონ awards, ანუ ჯილდოს გადასცემენ თებერვალში, მომავალი წლის. ჩვენ დროში ჩავეტიეთ, დროს რაც შეიძლება, დროის ფარგლებში ჩავეტიეთ. ნუ მთავარი ახლა დანარჩენია უკვე რა მოხდება და როგორ მიიღებს პუბლიკა, როგორ მიიღებს გრემის კომიტეტი. ბერა ალბომის გამოშვებასაც აპირებს. 15 სიმღერა უკვე მზად აქვს, ახლა მხოლოდ სწორ დროსა და მომენტს ელოდება. მიიჩნევს, რომ დღეს სინგლების ერაა და აპირებს მისი ახალი ნამუშევარი Untouchable ყველა ქალაქსა და შტატში წარადგინოს.